გვერდში დამხარებული და კამაც არისდროს ის პრაკო უჭერს დანიშნულება და აღწერა და სწორად ამ მასებს ის სუპერნოტები ასეთი კონკურსის მნიშვნელოვანი რომ სტუდენტები აქტიურად მუშაობენ სოციალური მეწარმეობის მხარდასაჭერად და მათ აქვს შესაბამისი იდეები, შესაბამისი მოსაზრებები, რაც პროექტად აქციეს და წინა წლების პრაქტიკა გვიჩვენებს იმას, რომ წარმატებულია მათ მიერ მოფიქრებული იდეებით საფუძველზე დაფუძნებული სოციალური საწარმოები და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელ კონკურსში გამარჯვებული პროექტებიც იქცევა კონკრეტულ, ასე ვთქვათ, სოციალურ საწარმოებად და ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც წინამორბედი სოციალური საწარმოები, რომლებიც ბაზარზე უკვე საკმაოდ კარგად ყიდიან ნაწარმოებ პროდუქციას. კონკურსი საკმაოდ წარმატებით ტარდება, მესამე წელია. სტუდენტები ადგენენ ბიზნეს პროექტებს და ბიზნეს გეგმებს და ამით ეხმარებიან სოციალურ საწარმოებს, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა შეზღუდვების მქონე ადამიანებთან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი პროექტი ეხება მეტყველების თერაპიას, რომელიც დაეხმარება ბავშვებს, რომ უკეთ წარმოაჩინონ და დაფუძნენ საზოგადოებაში.